Mogę samo by sme vo vrebo. To je trend. Kan vychylo tieto sebkvať naketobá, gamo cereli nivti, romen sme gearbesti na gamo vycere. Modio da ahovit albat orikvira. Šeľevajt kosod na umeti. Mogli tez kursa smenia, ეგრეთ წოდებული ნაუშნიკები. ერთის განსხვავებით მხოლოდ მას გააჩნია მიკროფონი, მაგრამ ეს მიკროფონი განთავსებული არა როგორც ცალკე, ვთქვათ, როცა კომპიუტერთან ზიხართ მაგალითად და ეს ცალკე გვერდიდან გამოსულ ღერძზეა დამაგრებული, არამედ ის მიკროფონი ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, гарнитурас гავს, რომელიც მობილურისთვის გამოიყენება და საденშია პირდაპირ, ასე ვთქვათ, მისი გავლით გადის სადენი და მიკროფონი მოთავსებულია იქ ხმის ასაწევ დასაწევ და ასე შემდეგ. მოკლედ. მაგრამ იყო ერთი რამ, რაც რეალურად მოხდა. თქვენ აქ ხედავთ brands sound friendly. მე ეს ბრენდი არ გამომიწერია. შესაბამისად ამის შესახებ უკვე GearBest-ის ადმინისტრაციას მივმართე და სახმარებლად რომ გაერკვნენ, მაგრამ მაინც გადავწყვიტე რომ გავაკეთო, ასე ვთქვათ, პატარა ჩანახატი ამ, ასე ვთქვათ, კურსასმენებთან დაკავშირებით. Ну, პირველ რიგში დადასტურდით იმაში, რას იწერთ. იქ მაგალითად სულ სხვანაირი ემბლემა აქვს და სხვა, ასე ვთქვათ, დასახელება აქვს. დამოვიწყდა კიდევაც რა ქვია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმნაირი იქ მეტი არაფერი არ არის. მოდით ახლა დავათვალიეროთ რა გვაქვს რეალობაში, რა მივიღეთ. მე ტექნიკურ მახასიათებლებზე უკვე აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს ნაკლებად სასიამოვნო თემაა, როდესაც ვერ იღებ იმას, რაშიც ფულს იხდი. როდესაც აქ მარტო ინტერნეტზე არა საუბარი, ყუთიდანაც ვერ ამოგახ ადამიანს. ესე იგი, აი ასეთი ყურსასმენები ჩამოვიდა. ესე იგი, მასზე განლაგებული არის მიკროფონი. აი ესეთი ტიპის მიკროფონია. აი ხედავთ რილაქსაც მასზე განლაგებულს. მე მაგალითად არ მქონდა არასდროს პრაქტიკაში ამხელა ზომის ყურსასმენები ამდაგვარი მიკროფონით. ჩვეულებრივ სამნახევრიანი ჯეკი აქვს, სტერეო, ესე იგი, ეს დაწნული სადენია. შემდეგ, ნუ ტელეფონზე ჩაერთების შემდეგ გაირკვა ის, რომ საკმაოდ კარგად აქვს გადმოცემა ბასების, მაგრამ ნაკლებად აქვს მაღალი სიხშირეების გადმოცემა და მე მთლად არ მომეწონა მისი ჟღერადობა. არ ვიცი, ეს იმის ბრალია, რომ ის არ გამომიგზავნეს, რაც გამოვიწერე, თუ სხვა, არ ვიცი. Ну, მაინც აქ ჩვენ ვხედავთ, რომ რეზინის მაგვარი, ასე ვთქვათ, ზედაპირია, საკმაოდ მყარი, რაღაცნაირი ეს დირბილია ხელზე რო უსმევთ. არის ცოცავს ზოგს თავზე რო უკეთია, ხანიკით გადაუვარდება, ხანაკით ყურსასმენი. შემდეგ მოძრაობს, დიდდება და პატარავდება, აი ასე. და ტრანსპორტირებისას საკმაოდ მოხერხებული, აი ასე იკეცება. ეს როცა ყუთიდან ამოიღებთ და უკვე ასე ვთქვათ, ყუთს გადააგდებთ, აი ამ დაგვარი ტიპის, ასე ვთქვათ, სტრუქტურა იქმნება, მისი იოლად ტარების, აი ასეა. ხმაზე მოგახსენეთ უკვე, ესე იგი, ერთ წამით მე
ეხლა გეტყვით რომელი ბრენდი იყო. Мы специально гавели сайдзе Роменаха, ромели бренди იყო და მოხდა ერთი უცნაური რამ. Сайტის ადმინისტრაციას ამ კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე უკვე გამოუცულია ეს ნახატი და დევს სწორედაც ამ ბრენდით იმ კონკრეტული ნომრით артиკულით რაც იყო უკვე ეს ყურსასმენები როგორ ჩანს ისენი ან გამოელია დან არ ვიცი რა იყო ან ჩაანაცვლეს ამით, მაგრამ საიძზე არ იყო ნახატი შეცვლილი. აი ეხლა შევედი სპეციალურად, ასე რომ ეს ფაქტორი გაითვალისწინეთ. ჩინელები საკმაოდ ეშმაკი ხალხია, მიუხედავად იმისა, რომ გიარბეს ოფისი ლონდონში აქვს, მაინც ყურადღებით იყავით და წინასწარ შეეკითხეთ, რამდენად შეესაბამება ნახატი იმას, რასაც თქვენ მიიღებთ. ასე რომ თვითონ ასე ვთქვათ, ყურსასმენებს არაუშავს, მაგრამ არასასიამოვნოა მერწმუნეთ, როდესაც უკვეთავ ერთს და იღებ მეორეს, თუნდაც სახელითაც კი განსხვავდებოდეს და ემბლემით. მოკლედ, მადლობას მოგახსენებთ და მადლობა გიარბესო, ვერ ვიტყვი.